ლუკა, შენ რამდენი წლის ხარ? 16 წლის ვარ მე. აქ საიდან მოხვდი? აქ დავიბადე, რიყეთიდან ვარ წარმოშობით. ჩემთვის მთა ყველაფერს ნიშნავს, ამ მოვდივარ, ერთი სული მიხარია იმენა, ტელეფონი აი მაგალითად, როდის წავტინი აღარ მახსოვს, ტელეფონის გადაკრიკილება ვაფშე აღარ მაქვს. მთაში რომ მოვდივარ, ამ სუფთა ჰაერში, გერცხენებზე ვუჯირითობ, აგერ დიდი ტბა მაქვს, მთებში დავდივარ და მთიდან წახვალ, როდესმე? არა, ასე რომ ვთქვათ, სამუდამოდ რო ვთქვათ, არა, აქ ჩემ აჭარას და ჩემ სოფლის მეურნეობას, მიწას და რაღაცას არასოდეს არ მევატოვებ, იმიტომ რომ ეს ჩემი წინაპრების დატოვებული მიწაა და არ მგონი ადამიანი ვარ, რომელიც აქ გაიზარდა, აქედან წევიდე რომ მიტოვოს. ყოველ თვეში მინიმუმ ერთჯერ მაინც ამოვდივარ რა, აქ რომ დემინახო, სულ მენატრება ეს სუფთა ჰაერი, ეს მთები და ესეთ სილამაზეები. სხვანაირად გრძნობ, როცა ცოცხალი ხარ, როცა აქ ხარ და მთაში ხარ? აქ რო ვარ, ყოველთვის ამაყად ვგრძნობ თავს, ასე რო ვთქვა, იმიტომ რომ ყოველთვის არ მაქვს დარდი, რომ აუ იქ სამსახურში მაგვიანდება, აუ იქ კიდე პრობლემა, იქით რაღაცა და აქ ყოველთვის თავი მოშვებული ვარ, ასე რო ვთქვათ რა, ყოველთვის ჩემ თავს მიყვები, ჩემ გადაწყვეტილებით, არავინ არ ყავს ისეთი, რომ რაღაცა დაგეგმილი მაქვს მაგალითად, ან რაღაცა იქ რო ვარ, ბათუმში როდესაც ვარ, აი 5 წუთით რო 5 წუთია მაგის წინაც არ მცალია რა, აი ისეთი რაღაც მომენტებია. ნუ აქედან მამაჩემმა გადამიყვანა საცხოვრებლად იქ, რადგან ოჯახი წევიდა, თორე სკოლაშიც იქ ვარ და სკოლის დროს იქ დავდივარ, თორე სკოლას რო არ იყოს აქ ვიქნები.